ფოთში მალთაყვის სპორტულ კომპლექსში ოქროს ტბაზე დაგეგმილი ტურნირი, უკვე მის დაგეგმარება უკვე დასასრულს უახლოვდება. ჩამოსული არიან 7 ქვეყნიდან სპორტსმენები და მსაჯები, ოფიციალები. ამ ტურნირის წარმატებით ჩატარება საშუალებას მოგვცემს განაცხადი გავაკეთოთ საერთაშორისო ფედერაციაში, რათა მოვიპოვოთ ლიცენზია 2026-ში ვუმასპინძლოთ ევროპის ჩემპიონატს ფოთში. მოხარული ვარ, რა თქმა უნდა, მოწვევა მომივიდა, რომ ჩამოვიდე. ახლა როგორც ისე მე სულ უფრო სენიორების ტურნირებში გამოვდივარ, ვეტერანებს შორის, მაგრამ ჩავთვალე, რომ აუცილებლად უნდა ჩამოვიდე და ვცადო, რომ ჩემი საუკეთესო შედეგები ვაჩვენო ამ ტურნირზე. ფავორიტი არ ვიქნები ამ ტურნირზე, უცებ გეუბნებით, იმიტომ რომ უფრო ახალგაზრდა ასაკში გამოდიან სპორტსმენები, მაგრამ ვეცდები, რომ კაი შედეგი ვაჩვენო და ვნახოთ აბა როგორ გამოგვივა.